ქვეშენ ბიბი. წარმოგიდგენთ. Იაპონია მზის სამშობლოა. ხალატის ნიშია და იკურება სპეციალური კამერით. იაპონელებს თავისი ეროვნული სამუსი აქვთ. Kimonokuya. ყავილებით მოხატული. კიმონოს ქალებიც იცვლავენ და კაცებიც. იაპონელების ვარცხნილობა მოწონს. ულამაზესი თითქმის მოსათავებია.
ამზადებენ, იცით როგორი მძიმეა? მაგრამ სულაც არ მიწის სიარული. Ами миყვარს, მე შემზადებ ხოლმე ფაღალდის ჩიტებს. იაპონიაში საკურა რომ აყვავდება, ნამდვილი გაზაფხული მაშინ გება.
bitsi chap chap ra.